ჩემო კარგო ქვეყანავ ვიცი მოგიწენია აწმყო ისეთ დღეშია რომ მომავლის გრცხვენია სიღარიბე გამარცხებს ვით ავად მყოფს სენია ხამხამობით ტაქსაობს გორგასალის ცხენია ჩემო კარგო ქვეყანავ რაზედ მოგიწენია ყველაფერი წაგართვეს დანარჩენი შენია რჩევა მინდა გაგანდო სასარგებლო საჩვენო არჩევა მდემთავრობა ფსიქიატრს რომ აჩვენო წერილები მგზავრისა თუ კი მოგისმენია მიხვდები რომ რუსეთი უკურნავის ზენია მეხუთე დო ქვეყანავ რასედ მოგიწენია 20% ზეტილაო 80 ხომ შენია რჩევას მტრისგან იღებთ და ყელსაც ხომ მას უღერებთ ილიას არ უსმენთ და თალაკვაძეს უჯერებთ ჩვენი თვე შემოვიღეთ სხვაგვარი სამართალი მართალი რომ არა ხარ მაშინ ახარ მართალი ქართველების იმედი როდის უნდა ასრულდეს მომავალი რომ დადგეს აწმყო უნდა დასრულდეს მართლა ძალიან გჭირდება თორე ისე არ გთხოვდი მომავალო ნათელო რით ვერ გაგვიაწმყოვდი მუხტი ვნება იმედი სხეულიდან იცლება წლები გადის ჩვენთვის კი მარტო ციფრი იცვლება და დღეს რაც გვემართება და დღეს რაც დაგურჩენია უფალს არ დააბრალოთ თქვენი განაჩენია ჩემო კარგო ქვეყანავ ისევ მინდა მომინდე დაგეხმარო რაღაცით მეორედაც მოვიდე მაგრამ თქვენი რომ ვიცი მათგან რითგან სხვავდებით წიწამოთან კი არა კარფურამდე დამხვდებით ის რომ აღარც დიდი ვართ ის რომ უკან მივდივართ ის რომ აღარც გრცხვენია სულ ყველას რომ მკიდივართ წინ ბევრიც გველოდება ასეთივე დღენია ჩემო კარგო ქვეყანავ ადრე მოგიწყენია